მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე უფლებების ადვოკატირებაზე საარჩევნო პროცესებში ამ საკითხთან დაკავშირებით და იცით, რომ წინა დღეების მანძილზეც იყო სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან ამის შესახებ განხილვა. ეს პროექტი ხორციელდება ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით და მისი მიზანი არის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის პრიორიტეტული საკითხების ნუსხა მაქსიმალურად აღმოჩნდეს პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგში და დღეს მდგომარეობითაც ბატონ ზურაბ ჯაბერაშვილი ჩვენთან სტუმრად, რომელიც ისაუბრებს ევროპული საქართველოს პარტიის პოზიციით ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საკითხებთან დაკავშირებით და მის ირგვლივ ჯანდაცვის პრობლემატიკასთან დაკავშირებით. მე მგონია, რომ ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ერთი, და მეორე არის საკმაოდ პრობლემური, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვაკვირდები ხოლმე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემატიკა ნაკლებად ხვდება პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგში ხოლმე. შეგვიძლია პირდაპირაც ვთქვათ, რომ საზოგადოებაში ზოგადად შიშველ პირების ხმა სრულფასოვნად არის მის და ხშირად აღმოჩენია, რომ როგორც ჩვეულ რიგით მოქალაქეებს, ისევე პოლიტიკოსებსაც შეიძლება წარმოდგენა არ ქონდეთ, რა უჭირთ და რა უხინთ ამ თემის წევრებს ხოლმე. ამიტომაც გონია ამ პროექტის მიმდევრობა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და ვნახოთ რა შედეგებს გამოიღებს. ბევრს აღარ გავაგრძელებ, ბატონ ზურაბ ჯაბერაშვილს დავუთმობ სიტყვას, რომელიც ისაუბრებს ამ საკითხთან დაკავშირებით და პერიოდულად ჩაგერთვებით ხოლმე, ბატონ ზურაბ. უღრმესი მადლობა. მოგესალმებით აუდიტორიაში და მივესალმებით ჩვენს მსმენელს, რომელიც ონლაინ გვადევნებს თვალს. არაჩვეულებრივი პროექტია და დიდი მადლობა ინიციატორებს. იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად ეხლა წინასაარჩევნო პერიოდს ვიყენებთ იმისათვის, რომ ამ თემებზე კიდევ უფრო ფართოდ და აქტიურად ვისაუბროთ. მე ალბათ თქვენ ახევრის წინ გიორგის კობას და სოფოს შევხვდი და მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა, როდესაც იწყებოდა ეს პროექტი და თავარი იდეა გამიზიარეს, რომ პარტიებს ყურადღება მიაქციონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თემის მიერ წამოწეულ საკითხებს თავის წინასაარჩევნო კამპანიაში. და გიორგი სწორად აღნიშნე, ნაკლებად ექცევა ხოლმე ამას ყურადღება, თუმცა დოკუმენტში, რომელიც მე დავწერე და დევს ევროპული საქართველოს ვებგვერდზე europeangeorgia.g, შეგიძლიათ ნახოთ, იქ საკითხების ჩამონათვალში ჩვენ ის დოკუმენტი, რომელსაც მე ახლა აქ წარმოვადგენ, ეს დოკუმენტი დევს როგორც წერილობითი განაცხადი ევროპული საქართველოსი, თუ როგორი არის ევროპული საქართველოს ხედვა ზოგადად და უფრო კონკრეტულად იმ საკითხებზე, რაც თემმა თავის დოკუმენტში წარმოადგინა. ეს დოკუმენტი არის მართლაც ძალიან კარგი გზამკვლევი ნებისმიერი მთავრობისათვის, ნებისმიერი ხელისუფლებისათვის, რომ საკითხს ადეკვატურად უპასუხოს. რაც შეეხება ევროპული საქართველოს მხრიდან ამ საკითხზე მსჯელობას, მე შეგნებულად ამ დოკუმენტში დაუთმეთ ასევე ადგილი 2017 წლის ჩვენ საარჩევნო პროგრამას. მოგეხსენებათ, პარტია დამოუკიდებლად პირველად გავიდა 2017 წელს ადგილობრივ არჩევნებზე. თბილისში კენჭსიყრი და ელენე ხოშტარია, როგორც თბილისის მერობის კანდიდატი, და მაშინ ელენემ და მე ელენეს საარჩევნო პროგრამაში მნიშვნელოვანი ადგილი დაუთმეთ ამ საკითხებს და ამიტომ მე გარკვეული პრინციპები, როგორდადაც უდგებოდით ამ საკითხს მაშინ, გადმოვიტანე დღევანდელ დოკუმენტში
და ისინი ძალაშია და ჩემთვის სასიყარულოა რომ ის პრინციპები რაც მაშინ გვეწერა და ეს დოკუმენტიც ხელმისაწვდომია საჯაროდ მაშინდელი ის პრინციპები თანხდება იმას რა მიდგომები წააქვს თვითონ თემს როგორ წარმოუდგენიათ ეს და მე ამ რამდენიმე პრინციპს წავიკითხავ. ჩვენ დოკუმენტში გვიწერია რომ ევროპულ საქართველოს კლავაც მიაჩნია რომ ყველაფერი რასაც ჩვენ მომავალში გავაკეთებთ და ამაზე მექნება უფრო კონკრეტულად საუბარი უნდა მოხდეს თემთან დიალოგით ეტაპობრივად პილოტირებით ცენტრალური ხელისუფლების თანადაფინანსებით, იმიტომ რომ 2017 წელს ეს მუნიციპალური არჩევნები იყო და ჩვენ მაშინ ლაპარაკობდით დეცენტრალიზაციაზე და მუნიციპალიტეტების როლის ზრდაზე და ასევე შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვისა და განათლების სამინისტროებისა და მუნიციპალიტეტების მჭიდრო კოორდინაციით. რაზე იყო ლაპარაკი 2017 წელს და რა არის დღეს აქტუალური? უკლებლივ ყველა საკითხი რომელიც დღეს გვაწუხებს ყველას არა მარტო თემს არამედ იმათ ვისთვისაც ჩვენი საზოგადოების ჰუმანურობა დემოკრატიულობა წინსვლა კეთილდღეობა განისაზღვრება პირველ რიგში იმით თუ ეს საზოგადოება როგორ აღიქვამს შეშმო პირთა თემის საკითხებს იმ ჩვენ ყველანი თანხდებით იმაზე რომ რაც შეიძლება ახლოს უნდა იყოს ნებისმიერი საკითხის გადაჭრა ნებისმიერი სერვისი ადამიანებთან და სწორედ ამიტომ ჩვენ ორი პრინციპი გამოვყავით 2017 წელს და დღემდე ამის ერთგულები ვართ ამ მიდგომის, თუმცა ვართ ოპოზიციაში და ბერკეტები არა გვაქვს ამის განსახორციელებლად ევროპულ საქართველოს ჯერჯერობით, რომ შშმ პირებზე ორიენტირებული ჯანდაცვისა და სოციალური სახელმწიფო პროგრამების მუნიციპალურ დონეზე გადატანა უნდა მოხდეს მათი დაფინანსებისა და ეფექტურობის გაზრდით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს უნდა მოხდეს თემთან დიალოგით, ეტაპობრივად, პილოტირებით ცენტრალურ ხელისუფლების თანადაფინანსებით. არ შეიძლება რომ საკითხი ცენტრალურმა ხელისუფლებამ მოიშოროს, გადააგდოს მუნიციპალიტეტზე და არ დაინტერესდეს ადგილზე არის თუ არა ანსაკმარისი ფინანსები, ანსაკმარისი ადამიანური რესურსი. და მეორე, ამგვარი მუნიციპალური და ეტაპობრივად სახელმწიფო პროგრამების ინტეგრირება უნდა მოხდეს საგანმანათლებლო სივრცეში, თუმცა კარგად გვესმის რომ საკითხები, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, არ ეხება მხოლოდ 18 წლამდე ადამიანებს და ის მიყვება ადამიანებს 18 წლის შემდეგაც და კარგად იყო თქვენს დოკუმენტში ასახული, რომ არ პასუხობს სახელმწიფო დღეს იმას, თუ რა ხდება 18 წლის შემდეგ. ჩვენ ბევრი სერვისი 18 წლამდეც გვაკლია, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, მაგრამ 18 წლის ზემოთ საერთოდ სხვა კიდე სხვა სიმძიმე არის მდგომარეობის თვალსაზრისით. ეხლა ალბათ კითხვებში წამოვა და შესავალში შეიძლება არ დაუთმო დრო ცალკეულ პროგრამებს, მაგრამ მინდა რამდენიმე პრინციპულ საკითხზე ვილაპარაკო. პირველი. თემის მიერ წამოწეული საკითხების აქტუალობა თუ არ გავზარდეთ ფართო საზოგადოებაში, თუ ადამიანებს, თემ საზოგადოებას, მოქალაქეებს არ ესმით და არ აწუხებთ ის საკითხები, რასაც თემი წევს, მხოლოდ თემის მხრიდან განხორციელებული ზეწოლა მთავრობაზე, რომელი მთავრობაც ეს არ უნდა იყოს, არ იქნება საკმარისი. როცა მთელ საზოგადოებას ესმის, რომ საზოგადოების ავკარგიანობა ფასდება მათ შორის იმით, როგორ პასუხობს ეს საზოგადოება კოლექტიურად შშმ პირთა თემის საკითხებს, ისე ძნელი იქნება თემისთვის აქტუალური საკითხების გატანა, ვინც არ უნდა იყოს მთავრობაში და
კიდევ ერთხელ მადლობას გეუბნებით, რომ ამ ფორმატის საშუალებით საშუალება გვაქვს, რომ ჩვენ ველაპარაკოთ ფართო საზოგადოებას თემის მიღმა და აუხსნათ, რომ ჩვენი მოქალაქეების ადამიანური ვალდებულება არის ამ საკითხებს დაუთმოთ ყურადღება. ყოველგვარი პოლიტიკის მიღმა, ვიდრე გადავალთ პოლიტიკას. ხლა რაც შეეხება პოლიტიკას. აი ამ საერთო შეხვედრაზე, როცა პარტიები ვიყავით და თქვენ ყველანი ზუმის მეშვეობით ესწრებოდით, მე მგონი ერთადერთი ვიყავი, რომელმაც ეს საკითხი წამოწია და რომელიც მე დიდი ხანია მიმაჩნია ძალიან ბევრი პრობლემის გასაღებად. ჩვენ იმისათვის, რომ დავინახოთ თემის საჭიროებები უკეთესად და პროგრამები იყოს ადეკვატური, გვჭირდება უკეთესად სახელმწიფო მექანიზმი, უკეთესად ხედავდეს ამ ადამიანებს და გულისხმობ შეზღუდული შესაძლებლობის შეფასების და დადგენის სამედიცინო მოდელიდან სოციალურ მოდელზე გადასვლას. ეს საკითხი აქტუალური იყო, როდესაც მე ჩემი ხანმოკლე მინისტრობის დროს რამდენიმე თათბირი და შეხვედრა ამას მიუძღვენი, დავიწყეთ ამაზე მუშაობა, მაგრამ სამწუხაროდ მივედით იქამდე, რომ მაგალითად პილოტირება აჭარაში მხოლოდ თუ არ ვცდები 2019 წელს დაიწყო ამ საკითხის, თუ 2018 წლის შემოდგომაზე, როცა წლები დაიკარგა, რომ ჩვენ უკეთესად დავინახოთ ეს ადამიანები და მათი საჭიროებები. ამიტომ ეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვან საკითხად მიმაჩნია, რა თქმა უნდა, სხვა საკითხებთან ერთად. გავყვები რამდენიმე პუნქტს, რომელზედაც მე აზრი გამოვთქვი, ქვერასაკითხებით ჩამოწერე, შეიძლება ზოგიერთ ეს პუნქტები არ მოიცავდეს და რაც არ დაგაკმაყოფილებთ, უკვე გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმში. მე ამ დოკუმენტში, რაც გამოგიგზავნეთ დაახლოებით სამი კვირის წინ და რაც ჩვენ ვებგვერდზე დევს, სპეციალურად ჩავრთე ჩემი 2008 წლის 8 მარტის ბრიფინგის საინფორმაციო მასალა, ასევე 30 მარტის განცხადება, როცა საკითხი ეხება შიშიმ პირთა მოვლას COVID-ის პირობებში, თუმად უფიქსირდებათ ინფექცია. 8 მარტს მქონდა ამასთან დაკავშირებით ბრიფინგი, რას ვაკეთებ? ძალიან კონკრეტული საკითხებით. მე დღესაც არ ვიცი, როგორ არის ეს საკითხები მოგვარებული. თუმცა იქიდან გამომდინარე, რასაც ვუყურებ ზოგადად, რა ქაოსი არის ეპიდემიის მართვაში, ზოგადად ქვეყანაში, მე ღრმად ვარ დარწმუნებული სამწუხაროდ, რომ კიდე უფრო მძიმედ გვექნება საქმე, თუ კი ვირუსი იპოვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რომელთა მნიშვნელოვანი ნაწილი თავად წარმოადგენს რისკ ჯგუფს. ამიტომ ეს ჩავრთე ამ საკითხთა ჩამონათვალში ზუსტად იმიტომ, რომ როცა ვიწყებთ ფიქრს ნებისმიერ პირობებში სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელებაზე, პირველ რიგში მისი აგება უნდა დავიწყოთ იქიდან, თუ როგორ მოერგება ეს ყველაფერი იმათ, ვისაც შეიძლება სტანდარტული მომსახურების მიღება პირდაპირ არ შეუძლიათ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხის მიღმაც მე ჩემს ერთ-ერთ ბოლო გამოსვლაში თქვი და Facebook-ზეც დავწერე ერთი კვირის წინ. ეპიდემიის მართვაში სახელმწიფოს პოლიტიკა აგებული უნდა იყოს არა იმაზე, როგორ შეასრულებს ამა თუ იმ მოთხოვნას, რეკომენდაციას, თუ როგორ იცხოვრებს თბილისის ცენტრში ადამიანი, რომელმაც ამ შემოსავლის პირობებში, რომელსაც 3000 ლარი აქვს შემოსავალი, არამედ როგორ იცხოვრებს და როგორ შეასრულებს რეკომენდაციებს ამ პირობებში, ყვარლის რაიონის სოფელ ჭიკაანში მცხოვრები მარტოხელა პენსიონერი. აი სახელმწიფო იქიდან უნდა დაიწყოს პოლიტიკის აგება, ის როგორ შეძლებს ამ ყველაფერს. და
ეპიდემიის მართვაში იგივე ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მოვლის საკითხს, თუ მათ ჭირდებათ ჰოსპიტალიზაცია, თუ ისინი არიან თვითიზოლაციაში, ან როგორ გრძელდება ყველა ის სერვისი, რომელსაც ჭირდება თქვათ გარკვეული მომსახურება. ჩვენ ვიცით, რომ გაზაფხულზე ლოკდაუნის დროს ბევრი აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამა ბავშვების გაჩერებული იყო და რამხელა სირთულეებს წავაწყდით ამათთან დაკავშირებით. მე უკვე ვახსენე, რომ ეს ყველაფერი 18 წლამდე ეხება და თქვენ სწორად ჰქონდათ მითითებული და მე ჩავწერე ამ დოკუმენტში პუნქტად, რომ სრულწლოვანი შშმ პირებისთვის რეაბილიტაციისა და აბილიტაციის მომსახურების განვითარება გადაუდებელი ამოცანაა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მოდივართ იმ პერიოდიდან 90-იანი წლებიდან, როცა სერვისები არ არსებობდა. ჩვენ დავიწყეთ 2000-იანებში სერვისების აწყობა, მაგრამ რაც 2010-იან წლებში უნდა გაგვეკეთებინა, უნდა ყოფილიყო ამ სერვისების, უკვე შექმნილი სერვისების განვითარება, უფრო მეტი კომპონენტის დამატება და იქ სადაც არ გქონდა სერვისები, იქ სერვისების განვითარება. სამწუხაროდ ჩვენ აქ ძალიან დიდი ჩამორჩენა გვაქვს და ჩემი აზრით მიიღეთ ეს როგორც პოლიტიკური განცხადება ამ არჩევნების პერიოდში, მაგრამ ამას ვერ ავწდებით. ეს არის ჩემი უდიდესი კრიტიკა დღევანდელი მთავრობის და ეს განსაკუთრებით ეხება იმ საკითხს, როცა სამედიცინოდან სოციალურ მოდელზე გადასვლაზე ვაპარაკობთ, რაც ფუნდამენტი უნდა ყოფილიყო. რაც შეეხება რამდენიმე საკითხი არის, მაგალითად აი აქ ღიად დავწერე კობასთან, გიორგისთან, გიორგისთან, სოფოსთან, მე ამაზე ღიად ვიგვლაპარაკე. ჩვენი პარტია კვოტირების მიმართ სკეპტიკურად არის განწყობილი ყველა საკითხში, მათ შორის ქალების პოლიტიკაში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ პრინციპს ვიცავთ აქაც და ეს მე ღიად ვამბობ, ანუ ჩვენი პარტია არის მომხრე იმ მიდგომისა, რომ ჩვენ ყველამ ჩვენი ოღონდ არგუმენტაციით დავასაბუთოთ, რატო ფიქრობთ ასე, ოღონდ ღიად უთხრათ სათქმელი ყველას და მოუძებნოთ ჩეხების წერტილები ზუსტად იმისათვის, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბოთ ის პოლიტიკა, რომელიც განხორციელებადი იქნება. და ძალიან კარგი იყო თქვენს მიერ მოწოდებულ დოკუმენტში წუხილი იმის თაობაზე, რომ საყოველთაო ჯანდაცვა ვერ ხედავს შშმ პირთა თემის მიერ წამოყენებულ საკითხებს და ასევე შფოთვა იყო იმაზე, რომ აი ძალიან ბევრი პარტია ამბობს, რომ გადავიდეთ სადაზღვეო მოდელზე, სადაზღვეო პაკეტები რამდენად უპასუხებს იმ მოთხოვნებს, რაც ჯანმრთელობის თვალსაზრისით აქვს შშმ პირებს და ხომ არ გამოიწვევს ეს გარკვეულ პრობლემებს. მინდა დაგამშვიდოთ და გითხრათ, რომ ჩვენ ამაზე ძალიან ნაფიქრი გვაქვს და ღმად ვარ დარწმუნებული, რომ ჯერ ერთი ამერიკაშიც დებატები არის pre-condition საკითხებზე, ანუ pre-existing condition-ებზე, როგორ უპასუხოს ACA-იმ, ანუ ობამაკიარმა და ნებისმიერო სხვა სისტემამ ამას, და ობამაკიარი პასუხობს და მისი გაუქმება ხომ არ დააზიანებს იმ ადამიანებს, ვინც pre-existing condition-ებით არის, ანუ წინასწარ უკვე ავადობა აქვს, ვიდრე დაეზღვევა, და ეს საკითხები სწორია, რომ თემს აღელვებს. ეს მოვლადია ნაწილობრივ იმით, რომ ჩვენ შეგვიძლია რისკების ისე დალაგება, რომ ნაწილი გახდეს სადაზღვეო პაკეტის ნაწილი და ეს მოლაპარაკება სადაზღვეო კომპანიებთან იყოს და ამავდროულად არსებობდეს ეგრეთ წოდებული ვერტიკალური პროგრამები ჯანდაცვის სამინისტროში, რომელიც იმას, რასაც არ დაფარავს სადაზღვეო პაკეტი, როდესაც სადაზღვეო მოდელზე გადავა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად გადავა, იმიტომ რომ თუ ფინანსური დაფინანსების მოდელი არ შეიცვალა, ისე უბრალოდ ეს დარჩება იმ უძირო ქვევრად, რომელიც ჩვენი საზოგადოების მოთხოვნებს უფრო ნაკლებად და ნაკლებად უპასუხებს, ხოლო რაც არ დაიფარება იმით, იყოს ვერტიკალური პროგრამები. ამიტომ ის, რომ ის საკითხები, რაც უკავშირდება
განათლებაში სპეციალური საჭიროებების მქონე მოსწავლეებს, რაც უკავშირდება ფიზიკური ინფრასტრუქტურას. აქ ამას მე არ შევხები ვარ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ისეთი საკითხებია, რომელიც განხილვასაც ჩემი აზრით არ უნდა ექვემდებარებოდეს, იმდენად ნათელი უნდა იყოს. და მე იმაში სრულად დაგეთანხმებით, რომ იგივე ფიზიკური ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით აქ ყოველი ახალი შენობა, ყოველი ახალი საზოგადოებრივი სივრცე უნდა თანამედროვე სტანდარტით კეთდებოდეს და თქვენ გიწერიათ, უნდა არსებობდეს გეგმა, როგორ გახდეს ძველად აშენებული შენობები და ინფრასტრუქტურა ხელმისაწვდომი, და რა თქმა უნდა ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ დამით დავასრულებ კითხვებს მოუსმენ. საზოგადოების, ცივილურობის, განვითარების, ჰუმანურობის, ადამიანობის და ყველა დემოკრატიულობის დონე ისაზღვრება იმით, რამდენად პასუხობს ის უპასუხოდ, თანასწორად და თანაბრად მისი ყველა წევრის საჭიროებას. ძალიან დიდი მადლობა ყველას. მადლობა, შეგვიძლია კითხვებზე გადავიდეთ. აქ ონლაინაც რამდენიმე კითხვა დაისვა. მაგალითად, ერთ-ერთი ადამიანი წერს, რომ ბავშვობიდან ყრუპირებს, პენსია 100 ლარი აქვთო და ეს არის დიდი უსამართლობაო და ამას და რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით და ამას დავუმატებ, ანუ ჩემ კითხოს ზოგადად ამ საპენსიო ბჭყალებში მიდგომებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, სად არის მან პრობლემა, ანუ რა არის შესაძლებელი და ხო არ არის ფუნდამენტურად არასწორი აი ეს რაღაც ხდა რაღაცა მცირე რაოდენობის თანხების, ეს 100 ლარი იქნება თუ 50-50 ლარი იქნება, რა შედეგი მოუტანე აქამდე და რა შეიძლება იყოს უკეთეს ამაზე. პირველი, თავის დროზე ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს, როდესაც მე მთავრობის წევრი გახლდით და მინდა გითხრათ, რომ ამას რა თქმა უნდა ძალიან კევნეულად ვიხსენებ, ვახსენე კიდევაც, რომ ხანმოკლე პერიოდში, როცა მე ხელმძღვანობდი უწყებას, მომზადების მიუხედავად ჩვენ ვერ მოვასწარით სამედიცინო მოდელზე გადასვლა და ეს წლებით დაგვიანდა. სამედიცინო მოდელი ამიტომ არის მნიშვნელოვანი. ოღონდ მერე უკვე ქართული ოცნების პირობებში, როცა პენსიის და დაიწყო პირველი ეგრეთ წოდებული პირველი ჯგუფის, ანუ მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის პენსია მიყვებოდა ასაკობრივ პენსიას, ხოლო მეორე ჯგუფის ჩამორჩებოდა მას და შესაბამისად ეს არის სრულიად არაადეკვატური. ჩვენ სოციალურ მოდელზე გადასვლა გვჭირდება ზუსტად იმიტომ, რომ ადამიანების საჭიროებების მიხედვით განისაზღვროს, არა დიაგნოზის მიხედვით, რომელიც საბჭოთა მოძველებული მიდგომა არის. არა მარტო საბჭოთა 70-იან წლებში განვითარებულ სამყაროშიც ასე იყო და მერე ნენელად დაიწყო უკვე სოციალურ მოდელზე გადასვლა. ანუ საჭიროებებს მოვარგოთ. თუ საჭიროებებზე გადავდივართ და კონკრეტული პასუხი იქნება, რომ რა თქმა უნდა ეს 100 ლარი არის დღევანდელ პირობებში მით უმეტეს სრულიად მიუღებელი. ჩვენ პროგრამაში გვიწერია ზოგადად პენსიების გაორმაგება. ოღონდ აქაც აი მე დავდივარ ახლა თელავი, ლაგოდეხი, ახმეტა, ყვარელი, ხო? თვითონ პენსიონერები მეუბნებიან ასეთ რამეს, რომ პენსიების ზრდასაც აზრი არ აქვს, თუ ფასების ზრდა არ გაჩერდა. იმიტომ რომ პენსიის ზრდას თუ ასწრებს ფასების ზრდა, ამას აზრი არ აქვს. რიცხვებში დაფიქსირებული პენსია რამხელა მექნება, 100 თუ 200, მნიშვნელობა არ აქვს, თუ იმ 200-ით უფრო ნაკლებს ყიდულობ, ვიდრე წლების წინ 100 ლარით ყიდულობდი. მაგრამ ეს ეკონომიკური თემა, რომელსაც ახლა არ ჩაუღრმავდები. ამიტომ პენსიაზე როცა ვლაპარაკობთ, პენსია უნდა იყოს მიზნობრივი. რას ნიშნავს მიზნობრივი? დღეს ჩვენ გაგებული გვაქვს, რომ ასაკი თავისთავად რისკის ჯგუფია უკვე, ასაკი ქმნის და შესაბამისად რაკი ასაკოვან ადამიანს, რომ პენსიონერების უდიდეს ნაწილს ჭირდება ისედაც წამალი და ასე შემდეგ, ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ პენსიის ზრდა არის მნიშვნელოვანი, ოღონდ ფასების შეკავების პირობებში და ფასების სტაბილურობის პირობებში. თუმცა ჩემი აზრით, ჩვენ თუ გადავალთ იგივე სოციალურ მოდელზე,
ჩვენ დაგვჭირდება სოციალური საჭიროების მიხედვით კარგი დიფერენციაცია, რომ პენსია იყოს ადეკვატური და ის მოერგოს ზუსტად ადამიანის საჭიროებებს. მადლობა. მოგესალმებით, ისმის ხო? მოგესალმებით. მართლაც მნიშვნელოვანი ხო, მე ვარ დავით ბიბილეიშვილი, სახალხო დამცველთან არსებული შეშონპირთა საკოორდინაციო საბჭოს წევრი და ასევე ამ პროექტის თანაორგანიზატორი. და მართლაც საინტერესო იქნება, ანუ როგორც თქვენ როდესაც იყავით ხელისუფლებაში, მაშინ როგორც შეჩერდა, ანუ მათ შორის მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა, ასე ვთქვათ, სოციალური პაკეტის გაზრდა ისე შეჩერდება თუ ანუ ეს ასე ვთქვათ წინასაარჩევნო დაპირება რო სოციალურად სოციალურ მოდელზე გადასვლა. რაც შეეხება მე მაინტერესებს სოციალური პაკეტზე რა ასე ვთქვათ კონკრეტული ხედვა გაქვთ სოციალური ეკონომიკური გათანაბრების მექანიზმი ალბათ თქვენ მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ჩვენ მათ შორის ასაკით პენსიონერებზე მეტს შეიძლება ვხარჯავდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვიძვირდება ცხოვრება სხვადასხვა ხარჯის გამო. მაგალითად მე დღეს რომ მოვედი აქ და დამჭირდა ტაქსის გამოყენება, ვინაიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტი მისაწვდომი არ არის. ასევე, როდესაც სახლში გვიწევს უფრო მეტი დროის გატარება, ამ დროსაც ჩვენ მეტ ხარჯს განვიცით, მათ შორის კომუნალური გადასახადები გვეზრდება და ასე შემდეგ გათბობის და ინტერნეტის და ასე შემდეგ სხვადასხვა ხარჯი. ანუ რა კონკრეტული ინიციატივები გაქვთ მათ შორის, თუ გაქვთ მაგალითად საშემოსავლოს დაუბეგრავი, რაც დღეს არსებობს, მაგალითად 6000 ლარიანი მინიმალური საშემოსავლოს დაუბეგრავი, ამის გაზრდა ან რამეზე მიბმა თუ გაქვთ, ან კონკრეტულად რაიმე მექანიზმ ინდიკატორებზე დაფუძნებით თუ გაქვთ, ეს მაინტერესებს. და ანუ როგორ ფიქრობთ ამ სოციალური აკეტის შემუშავებას და ეკონომიკური გათანაბრების მექანიზმების შემოტანას, ინკორპორირებას ჩვენს კანონმდებლობაში და მათ აღსრულებას. სურაბარებ დავამატებ ხო, ამ სოციალური ეკონომიკური გათანაბრების მექანიზმში დასაქმების კომპონენტი შეგვიძლია შემოვიტანოთ, ანუ რას ფიქრობთ, მაგალითად დამსაქმებლები რაიმე შეღავათით უნდა სარგებლობდნენ თუ არა იმ შემთხვევაში თუ თქვათ გარკვეული სრული რაოდენობით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ასაქმებენ, თქვათ აი ესეთი ვარიანტიც რო გამოვთვალოთ, იმიტომ რომ ეს დატესტილი მოდელი არის რამდენიმე ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ორივე კითხვისთვის. მე მგონი ჩემი წინაშესავლიდან ნათელი იყო, თუმცა მოითხოვს დაზუსტებას და მადლობა ამ კითხვისთვის. როდესაც მე ვლაპარაკობ სოციალურ მოდელზე გადასვლაზე და ვლაპარაკობ, რომ ჩვენ სამედიცინო დიაგნოზის მიხედვით კი არ განსაზღვროთ ის თანხა სახელმწიფო როგორ ეხმარება ამა თუ იმ ადამიანს, არამედ განსაზღვროთ მისი საჭიროებებიდან გამომდინარე და ზუსტად იქიდან, რომ თქვათ შეზღუდული შესაძლებლობა ზოგ შემთხვევაში წარმოშობს მეტ ფინანსურ საჭიროებას, მოდელი სახელმწიფო რა პროგრამასაც განახორციელებს, ეს ადეკვატურად უნდა პასუხობდეს ამ საჭიროებისათვის საჭირო ფინანსების გამოთანაბრებას. თუ თქვენ აქ მოსასურველად გიჯერდებათ უფრო მეტი თანხა, პროგრამა უნდა პასუხობდეს ზუსტად ამას და ზუსტად ამას გულისხმობდი, რომ სოციალური მოდელი ამ საჭიროებებს დაინახავს უფრო უკეთესად. გადასახადებს რაც შეეხება, ჩვენი პარტია წინააღმდეგია საგადასახადო შეღავათებისა ზოგადად, რაც ქალთა კვოტირებაზე ვთქვი, იგივეს ვამბობ აქაც, წინააღმდეგია ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 90-იანი წლების გამოცდილება, როდესაც ზუსტად ამ კეთილი სურვილებით საგადასახადო კოდექსში ჩადებული საგადასახადო შეღავათებით სარგებლობდა ასეულობით კომპანია, რომ თავი გადააერიდებინა გადასახადებისათვის. მაგრამ მაშინ სად არის გამოსავალი? გამოსავალი არის ძალიან მარტივი. გადასახადების შემცირება. ჩვენი პარტიის ევროპული საქართველოს მთავარი ამოცანა არის გადასახადის შემცირება. თუ თქვენ ლაპარაკობთ, რომ ეხლა დაუბეგრავი მინიმუმი კონდეს მაგალითად შეშემო პირს, და მე პირდაპირ გეტყვით, რომ თუ ჩვენ საშემოსავლოს ჩამოწევთ 10%-ზე, მოგებას ჩამოწევთ 10%-ზე, დღეგეს ჩამოწევთ 2%-ით, როგორც ეს გვიწერია, ამით ისარგებლებს ყველა,
რა თქმა უნდა, ამის შემდეგ თქვენი კითხვა წამოვა ისეთი, რომ ვიღაცა, ვისაც ეს საჭიროებები არ უდგას, ასევე ისარგებლებს და რატო უნდა ვისარგებლოთ ამ საგადასახადო შეღავათით თანაბრად იმან, ვისაც გარკვეული საჭიროებები არ უდგას და იმანაც, ვისაც გასაჭიროებები უდგას. აი ამ საგადასახადო შემცირების კვალად, როცა საგადასახადო კოდექსში ხრელები არ არის და კომპანიებს არ აქვს საშუალება ამის გამო გადასახადები დამალონ, რისი პრეცედენტებიც ყოველთვის საქართველოს ისტორიაშიც არსებობს და მსოფლიოშიც არსებობს, შესაბამისად ამის შემდეგ გადავდივართ აი იმ სოციალურ პაკეტზე, რასაც თქვენ ლაპარაკობდით, ანუ ჩვენ გადავდივართ სოციალური მოდელის მიხედვით დანიშნულ დამატებით დახმარებაზე, რომ მოხდეს ის გათანაბრება საჭიროებების მიხედვით, რასაც თქვენ ამბობთ. საგადასახადო კოდექსი რაც უფრო ნაკლებ გვერდიანია, რაც უფრო მარტივია, მარტივია მისი ადმინისტრირება, ნაკლებია კორუფცია, მეტია შემოსავალი ბიუჯეტში, მეტია მაღალი ეკონომიკური ზრდა, მეტია შემოსავალი ბიუჯეტში, მეტია სახელმწიფო ხელში ფინანსები, რომ მეტი და მეტ საჭიროებებზე მიმართოს პროგრამები. იგივე ეხება დასაქმებას, დასაქმება მე გიორგი ვახსენე უკვე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმას ვემხრობით წახალისების პრინციპებს ზოგ შემთხვევაში, მაგალითად იგივე ქალთა კვოტირების საკითხში თავის დროზე, როცა იქნა შემოღებული წახალისების პრინციპი, ანუ თუ პარტია, ეს 2012 წლამდე იყო, თუ პარტია ქალების რაოდენობას ზრდის, მაშინ ის იღებს დამატებით პარტიულ დაფინანსებას, ჩვენ შეიძლება ეს მოდელი განვიხილოთ კომპანიისთვის, ოღონდ აქაც ეს ძალიან საფრთხილოა, რომ არ გავაჩინოთ ხრელი, როდესაც ეს დასაქმება არის ფორმალური, რეალობასთან უბრალოდ აფორმებენ ამ ადამიანებს და შესაბამისად ეს ემსახურება ერთადერთ რამეს, გადასახადების დამალვას. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამაზე დეტალურად გიორგი პირველ შეხვედრაზე ვილაპარაკეთ და გახსოვთ, ამიტომ როცა ამ საკითხებს ვიხილავთ, მე არა ვარ მომხრე, თუნდაც არჩევნებამდე როცა რამდენიმე დღე არის დარჩენილი, პოპულისტურად ეხლა აქ ამ საზოგადოებას ან ინტერნეტში ვიღაცას რაღაცას შევპირდე, რომ კი ეს გასაკეთებელია, მე გეუბნებით ჩვენი ხედვა როგორი არის სწორი მოწყობის. ის რომ საჭიროებების მიხედვით დახმარება უნდა იყოს მიზნობრივი, ეს არის ყველაზე უმთავრესი პრინციპი და აქ თამამად შემიძლია დავდო დაპირება, რომ თუ ევროპული საქართველო არის ხელისუფლების ნაწილი და დარწმუნებული ვარ იქნება ამარჩევნების შემდეგ, აუცილებლად სოციალური დახმარება იქნება, არგულისხმობს საარსებო შემწეობას ან სოციალურ პაკეტს, ან სოციალური დაცვის სისტემა იქნება მორგებული საჭიროებებზე. აქვე კითხვას არ ეხებოდა, მაგრამ დავამატებ, რომ ხშირად სოციალურ საჭიროებებზე ეხლა ხშირად ლაპარაკობთ მეტწილად ფულზე. ამის მომხრეც არა ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება სოციალური მუშაკის ინსტიტუტის გაძლიერება. ანუ ბევრი რამ არის მონეტარული და ფულზე ბევრი რამეა დამოკიდებული, მაგრამ ბევრი რამე არის არამონეტარული. როდესაც სოციალური მუშაკის მეშვეობით შენ ისე ეხმარები ოჯახებს და აძლიერებ სხვადასხვა მიმართულებით, ეს არ ეხება მხოლოდ შშმ პირებს, შეიძლება ოჯახში არ იყოს შშმ პირი, მაგრამ სხვა მიმართულებით, როდესაც სახელმწიფოს აქვს ისეთი ინსტრუმენტები არამონეტარული, რომელიც ემსახურება მათ შორის ამ საჭიროებების მიხედვით ადეკვატურ პასუხს. განმარტების სახით ვიტყვი, რომ ჩვენ სოციალური დახმარების, ზოგადად დახმარებები და შემწეობები არ გვჭირდება და ესეც სოციალური მოდელის ეწინააღმდეგება, რაც თქვენ გძანეთ, სოციალური მოდელი სწორედ დახმარებები ამოღებულია და არის გათანაბრების მექანიზმები, ანუ კომპენსაცია იმისა, რომ მაგალითად შშმ პირს იგივე ტრანსპორტირების, გადაადგილების და სხვადასხვა ხარჯი ეზრდება. ანუ ეს გათანაბრების მექანიზმი სწორედ ეწინააღმდეგება ამ დახმარებებს და ანუ დახმარებები ჩვენ არ გვჭირდება ზოგადად არანაირ შემთხვევაში. ჩვენ გვჭირდება ხელშეწყობა, გათანაბრების მექანიზმები და ასე შემდეგ. იმედია ტერმინებზე არ ვიდავებთ. გისმენთ, გიორგი. გისმენთ. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ პრეზენტაციისთვის. რამოდენიმე საკითხის
თან დაკავშირებით მინდა კითხოთ. ერთი არის ეს დეცენტრალიზაციის მომენტი, როდესაც თქვენ 2017 წლის კამპანიის დროს, რასაც ეფუძნებოდა თქვენი კამპანია, ესე რომ ვთქვათ, ეს არის ფედერალური, ვთქვათ, ამ პროგრამების მუნიციპალიტეტებში ჩატანა. ჩვენ გვიყურებს, ვთქვათ, შიშენ თემის წარმომადგენლები, ეს ჩანაწერი მერეს დაიდება, ექნება, ვთქვათ, ხალხ საშუალება, რომ მომავალშიც ნახოს ეს ჩანაწერი და ალბათ საინტერესო იქნება თუ უფრო დეტალურად გვეტყვი, ვთქვათ, და ეცოდინებ ამ ხალხს, რატომ არის, ვთქვათ, კარგი, რომ ეს, ვთქვათ, ამ სამინისტროდან მუნიციპალიტეტში გადავიდეს და როგორ გამოიწვევს ეს თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის, ვთქვათ, გაუმჯობესებას, ან ხარისხის დონეზე, რაოდენობის დონეზე, გეოგრაფიული დაფარვის დონეზე, თუ ანუ რას უკავშირდება უფრო ეს როგვითხრათ. მეორე საკითხი, ეს ძალიან თქვენ ძანდებით ამ მიმართულების ექსპერტიც ალბათ, აი ეს თქვენ გიწერიათ სამედიცინო დაზღვევის მოდელი, რომელიც უნივერსალიზმის პრინციპის შენარჩუნებით და აი ამაზეც რო უფრო ცოტა დეტალურად თუ შეგიძლიათ გვითხრა, თქვათ, აი თქვენ არამარტო როგორც პოლიტიკოს, როგორც ექსპერტს, როგორ ხედავთ აი სადაზღვევო სისტემაში ამ ყველაფრის ინტეგრირებას, ისე რომ ჩვენ გაგვიადულდეს და გაგვეზარდოს წვდომა ჯანდაცვის მიმართულებით. ეს მეორე და მესამე არის ფაკულტატორული ოქმი, რომელიც ჯერ კიდე არ გვაქვს მიღებული და ეს პირდაპირი კითხვა იქნება ჩემი მხრიდან, რომ თქვათ, უკვე ახალ პარლამენტში თქვენი პარტია თუ დაუჭერს მხარს ამ ოქმის მიღებას. მადლობთ. უღრმესი მადლობა ამ კითხვებისათვის. და გავაკეთებ შემდეგ განმარტება: დეცენტრალიზაცია. როცა მე ვამბობ ეტაპობრივად, პილოტირებით, ცენტრალური ხელისუფლების თანადაფინანსებით და ჯანდაცვის და განათლების სამინისტროებთან მუნიციპალიტეტების კოორდინაციით, ეს გულისხმობს შემდეგს. მე წინააღმდეგი ვარ, რომ ჩვენ რაღაც სერვისი აწყობა დავიწყოთ მუნიციპალიტეტიდან, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ შეზღუდული ადამიანური რესურსი მუნიციპალიტეტებში. ამიტომ მიმაჩნია, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ სერვისი უნდა შექმნას და მერე დავიწყოთ მისი ჩატანა, ოღონდ აქაც უნდა გავითვალისწინოთ მუნიციპალიტეტების შესაძლებლობები, როგორც ფინანსური, ისე ადამიანური რესურსის თვალსაზრისით, ხო? აი მაგალითად, ბავშვთა აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამის კომპონენტებს ყველგან ვერ გავაკეთებთ, რატო არის ცნობილი პრობლემა, რომ ბევრი ოჯახი გადმოეწერება თბილისში, რომ რაღაცა პროგრამით ისარგებლოს თბილისის მერიიდან, ზუსტად იმიტომ, რომ სადაც ის ცხოვრობს, იქ ადგილზე ეს სერვისი არ არსებობს და პირველ რიგში არ არსებობს ადამიანური რესურსის თვალსაზრისით ფული, რომც მიაშველო. ამიტომ იგივე ან თუნდაც თბილისში, ხო, 2 წლის წინ 2018-ში მაგალითად ბიუჯეტი გაზარდეს და ბიუჯეტი აუთვისებელი რჩება იმის გამო, რომ მერე მობრუნდება მერია და გეტყვით, რომ რა ვქნა, ჩვენ ფული კი გამოვყავით ვაუჩერისთვის, მაგრამ პროვაიდერი არ იყო საკმარისი. ანუ იქ სადაც ვთქვათ მიიყვანდა მშობელი ბავშვს, ხო? ამიტომ ყველაზე მთავარი არის, რაშიც მე ცენტრალური ხელისუფლების როლს ვხედავ, რომ აი ეს ადამიანური რესურსის მომზადების თვალსაზრისით ეს ცენტრალიზებულად მოხდეს. როცა ვხედავთ, რომ კონკრეტულ მუნიციპალიტეტს, იქნება ეს თერჯოლა, იქნება გურჯაანი, არ ვიცი, იქნება ეს წალკა, ჩვენ დავინახეთ, რომ იქ რესურსი გაჩნდა ადამიანური, რომ სერვისი ჩავიტანოთ, შესაბამისად სერვისი ჩაგვაქვს, ვიწყებთ პილოტირებას, სერვისი ჩაგვაქვს, ოღონდ აქაც ნახე რა მიწერია, ცენტრალური ხელისუფლების თანადაფინანსებით. ამის პირდაპირ გადაგდება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე საკმაოდ რთული იქნება. ამიტომ მე ესე ვხედავ, დეცენტრალიზაცია აუცილებელია. რაც უფრო ახლოს ჩავიტანთ სერვის, მით უფრო მნიშვნელოვანი არის. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ 2017-ის პროგრამაში ისიც გვიწერია, რომ მაგალითად დღის ცენტრების ინტეგრირება
მოხდე სკოლასთან, რატო? იმიტომ რომ ბევრი მშობელი რაიონებში დგება ასეთი არჩევანის წინაშე, რომ ბავშვი სკოლაში ატაროს თუ დღის ცენტრში წაიყვანოს და თუ ეს დღის ცენტრი იქნება სკოლასთან, გაცილებით ადვილდება მათ შორის მშობლისათვის, როგორც ის, რომ განათლება მიიღოს შვილმა და ამავდროულად ის სერვისი მიიღოს, რაც დღის ცენტრში შეიძლება არსებობდეს. ამიტომ ეს ყველაფერი რომ გაკეთდეს, ამას ზუსტად ჭირდება სერვისის აწყობა და მერე მისი დეცენტრალიზაცია. მე მგონი გიორგი დეტალურად გავეცი ამას პასუხი, ეს როგორ წარმოგვიდგენია. მეორე საკითხი, სამედიცინო დაზღვევის მოდელი. რას გულისხმობს სამედიცინო დაზღვევის მოდელს? მე, როდესაც ქართულმა ოცნებამ გაზარდა ჯანდაცვის ბიუჯეტი, მე მივესალმე და არსებობს 2013 წლის 8 მარტის ჩემი ბრიფინგი, სადაც ვამბობ, რომ ეს ფული რო გაიზარდა, კარგია და მე დღესაც ვთვლი, რომ თქვათ იმ ხელისუფლებაში, სადაც მე მთავრობის წევრი ვიყავი, იყო საკმარისი ფული, რომ უფრო მეტი დაგვეხარჯა ჯანდაცვაზე. გვაძლევდა მაშინდელი ეკონომიკური ზრდა ამის შესაძლებლობას. ამას მივესალმე, მაგრამ თქვი, რომ თუ მოდელი დარჩება სადაცღო, ამის ეფექტი იქნება გაცილებით უკეთესი, ვიდრე გადასვლა, ეგრეთ წოდებული ხა ექსპერტულ ტერმინს ვიხმარ, შეიძლება ეს ბევრისთვის დაცნობი არ იყოს, ერთი შემსყიდველის single payer-ის პრინციპი, რომელსაც ახლავს დიდი უყაირათობა და არაეფექტიანობა. შესაბამისად, მოხდა ის, რაც მოხდა, რაც ვიცით, რამხელა ფინანსური პრობლემების წინაშე დადგა საყოველთაო ჯანდაცვა და ის, როგორც იმართება ახლა, უბრალოდ როგორც არ იმართება COVID ეპიდემია იმ პირობებში, როცა ქართული ოცნება წლების განმავლობაში გვიპიარებდა, რომ თითქოს მსოფლიოში საუკეთესო ჯანდაცვას მივაღწიეთ, მხოლოდ დაგვანახა, რომ მხოლოდ ფულში არ არის საქმე, არამედ საქმე არის იმაში, როგორ ხარჯავ. რას ნიშნავს დაზღვევის მოდელი? დაზღვევის მოდელი ნიშნავს, რომ ყველა ჯგუფს, რომელიც დღესაც, რომელსაც დღესაც ამობს სახელმწიფო, რომ მას ეხმარება ჯანდაცვაში, რა თქმა უნდა, უნარჩუნდება პაკეტი. ოღონდ სახელმწიფო ყიდულობს არა სამედიცინო მომსახურებას საავადმყოფოში, სახელმწიფო ყიდულობს დაზღვევის პაკეტს. ზოგიერთი კატეგორიისათვის დაზღვევის პაკეტის პრემიას სახელმწიფო ფარავს სრულად. თქვათ, ეს პაკეტი ჯდება 35 ლარი, 45 ლარი, 60 ლარი. წინდაწინ მე არ ვიცი. ამ კატეგორიაში შედიან სოციალურად დაუცველები, ამ კატეგორიაში შედიან ასაკით პენსიონერები, ვთქვათ. ამ კატეგორიაში შევარ, როცა სამედიცინო მოდელზე გადავდივართ, იქ რანჟირება მოხდება სამედიცინო მოდელის მიხედვით. შეშემო პირთა შეიძლება ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი. მაგრამ შედიან ადამიანები, რომელზედაც სახელმწიფო ამბობს, რომ მათი დაზღვევის პაკეტის პრემიას თან ყოველთვიურ თანხას ვიხდი მე. გამოვტოვებ ჯერ მეორეს. მესამე ნაწილი გულისხმობს, რომ ის ადამიანები თავისი ჯიბიდან ფარავენ ამ პრემიას. ეს არის მაღალი შემოსავლის მქონე ადამიანები, რომლებიც თავისი ჯიბიდან აქვთ იმხელა შემოსავალი, რომ ეს დაფარონ. შუაში არის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელზედაც სახელმწიფო ეუბნება, რომ ჩვენ ვიყოფთ ამ პრემიის მე შემოდივარ თანადაფინანსებაში, რომ პრემიის ნაწილთანხას ფარავთ თქვენ, თქვათ 25%, ან 50%, ან 75%, გააჩნია თვითონ ამ ადამიანის შემოსავლებს და ეკონომიკურ მდგომარეობას და ნაწილს ფარავთ თქვენ. აი, ეს არის სადაზღვევო მოდელი, რომელიც მიგვიყვანს იქამდე, რომ სამედიცინო მომსახურებას კი არ ყიდულობს პირდაპირ სახელმწიფო, არამედ ყიდულობს დაზღვევას და მერე უკვე ანგარიშწორებას საავადმყოფოებთან ახდენს სადაზღვევო კომპანიები. ოღონდ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სადაზღვევო კომპანიებსა და საავადმყოფოებს შორის ურთიერთობა იყოს ისეთი, რომ საბოლოო ჯამში არ დაზარალდეს დაზღვეულის და პაციენტის უფლებები და ჩვენ 2011-12 წლებში ავაწყეთ მედიაციის სამსახური ჯანდაცვის სამინისტროში, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის პირობებში 2014 წელს სერგეენკომ გააუქმა, იმიტომ რომ იმ პირობებში, როდესაც გადამხდელიც თვითონ არის სახელმწიფო, თავისთავად ვერ დასჯის თუ ცუდი გადამხდელია. და ამ სისტემაში ეს სამსახური ზედმეტი იყო და გააუქმეს. ის აღსადგენია გამომდინარე იქიდან, როცა სახელმწიფო
უნდა ზრუნავდეს ხარისხზე, პაციენტის და დაზღვეულთა უფლებების დაცვაზე, ის ფულს აძლევს სადაზღვეოს, ის სადაზღვეო და სამედიცინო სექტორი ერთმანეთთან ალაგებს ურთიერთობას იმ რეგულაციების ქვეშ, რომელსაც აწესებს კანონი და სახელმწიფო. სახელმწიფო არის მიუკერძოებელი არბიტრი. როცა სახელმწიფო თვითონ არის ფულის გადამხდელი, ის მიუკერძოებელი არბიტრი ვერ იქნება და იმ პრობლემებს, რაც საყოველთაო ჯანდაცვაში ვაწყდები და რაც აისახება შეშემო პირთა თემზეც, სამწუხაროდ არის ზუსტად ამის შედეგი. ეს მეორე გამიგრძელდა ცოტა, ბოდიში ვიხდი, მაგრამ ვეცადე რომ უფრო დეტალურად აღმეწერა. მესამე ფაკულტატური ოქმი. რა თქმა უნდა, გიორგი, მე გეთანხმებით, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ მისი რატიფიცირება და მე საერთო ჩართვა რო გქონდა ზუმში, იქაც ამაზე იყო საუბარი. თავარი არის მისი აღსრულება. ჩვენ ხო არ გვინდა რომ რაღაცა უბრალოდ რომელიღაც საერთაშორისო ორგანიზაციასთან დავიწეროთ ქულა, ან თემს უთხრათ რომ გავაკეთეთ და მე ის და თავარი არის მისი იმპლემენტაცია, მისი აღსრულება. შესაბამისად, ყველა ის პუნქტი, რაც თქვენ გიწერიათ საკითხებად და რაზედაც ახლა მე ვლაპარაკობ, ეს არის ის ღონისძიებები, რამაც უნდა მოგცეს მისი ეფექტური იმპლემენტაცია. სხვაგვარად, გვექნება რატიფიცირებული, მაგრამ არ გვექნება აღსრულებული. კი ბატონო, თემი წავა საერთაშორისო სასამართლოებში, სახელმწიფოს უჩივლებს, იქნება ინდივიდუალური სარჩელები და მათზე გადახდილი თანხა ბიუჯეტიდან, მაგრამ არ გვექნება თემის პრობლემები მოგვარულებული ისე, რომ იყოს პრევენცია და საბოლოო ჯამში იყოს ოქმის ეფექტური აღსრულება. ამიტომ უდაოა რომ ჩვენი როუდმეპი, ჩვენი საგზაო რუკა უნდა იყოს ყველა იმ ნაბიჯის გადადგმა, რაც მის ეფექტურ აღსრულებასთან მიგვიყვანს. მადლობა. ბევრი კითხვები არ გამოგზავნილი, რახან დროში ფიზიკურად ვერ ჩავეტევით, ვერ დავაპრიორიტეტებ ხოლმე რაღაცებს. მოდი ერთ კითხვას ახლა აქედან წავიკითხავ და მე ისევ დარბაზს დავუთმობ. ერთ-ერთი ადამიანი კითხულობს სერვისებს დაკავშირებით, ყველაზე ძალიან რა სერვისებს განვითარების საჭიროებას ხედავთო და ეს ზოგადად ერთი და მეორე ბავშვთან დაკავშირებით სერვისების განვითარების საჭიროებას დაკავშირებით, ანუ ალბათ უფრო ანუ პრიორიტეტები როგორია თქვენი მაგნაწილში, რა გონეთ ყველაზე აუცილებლად გამოსასწორებელი ან გასავითარებელი ან დასანერგი სერვისი, რომელიც ჯერ კიდევ არ არსებობს. ზოგადად მიდგომა როგორი უნდა იყოს ამას ახსნი. მაგალითად, როდესაც მე ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელი გავხდი, ნახე რომ კოხლეარული იმპლანტის რიგში იდგა რამდენიმე ასე მეტი თუ არა რამდენიმე ათეული ბავშვი და ამავე დროს სპეციალისტები მეუბნებოდნენ, რომ გარკვეულ ასაკამდე თუ არ მოხდა მისი ჩადგმა, ისე შემდეგ რეაბილიტაციას აზრი ეკარგება. ანუ ის რომ ფუნქცია სრულფასოვნად განუვითარდეს ბავშვს. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს რიგი მოგვეხსნა და ერთბაშად იმ ასაკობრივი ჯგუფისთვის, სადაც ეს ბავშ დაუყოვნებლივ მიიყვანდა რეაბილიტაციამდე, ერთბაშად დაგვეფინანსებინა ყველასთვის კოხლეარული იმპლანტი. ეს არის მიდგომა, რითაც ჩემი აზრით ჩვენ საკითხს უნდა მივუდგეთ. სახელმწიფომ ფული გამოყოს სინდისის დასამშვიდებლად, რომ ფული გამოუყავით და რა ვქნათ, მე ათვისება არ მოხდა, ეს არასწორი იქნება და შესაბამისად მე ხედავ ყველაზე მეტად საჭიროებას იქ, სადაც შეგვიძლია რომ რაც შეიძლება ადრეული სახელმწიფო ჩარევით პრობლემა ყველაზე მეტად გამოვასწოროთ ან პრევენცია გავაკეთოთ. იმიტომ რომ პრობლემებს მუდმივად თუ ემატება პრობლემები, ყოველთვის შედეგებთან ბრძოლა გვიწევს და არა მიზეზებთან და ჯობია რომ რაც შეიძლება ადრეული იყოს ჩვენი ჩარევა. ეს ერთი. მაგრამ უკვე ვთქვი რომ განსაკუთრებით სრულწლოვანთა დახმარების თვალსაზრისით სერიოზული პრობლემაა. მე გამოვყოფდი ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ საკითხს, მაგალითად იგივე ფსიქიატრიას, ჩემი აზრით, რომელიც არის ჩემი აზრით ერთ-ერთი უმწვავესი საკითხი. ძალიან ბევრი საკითხი არის, მაგრამ მე მგონი უნდა
ეხა არ გაიგოთ ისე რომ რაღაცად მნიშვნელოვანია რაღაც არა. ვაპარაკობ მაგალითებზე, როგორი უნდა იყოს მიდგომა, თორემ წავი პრობლემა შეიძლება ბევრგან წარმოიშვა. აი ფსიქიატრიაში მაგალითად, ხო, თავის დროზე ამ სფეროში დაფინანსება ძალიან ცოტა იყო. გაიზარდა მნიშვნელოვნად 2012 წლამდე, პროცენტულ მაჩვენებელს გულისხმობ, თორე ფული რამდენადაც იყო შესაძლებელი. შემდეგ სტაგნაცია იყო დაფინანსებაში. და აქ მინდა ვახსენო, რომ 2017 წელს, მე მგონი, კაკიზოიძეს პრაქტიკულად დაჭირდა ულტიმატუმის დაყენება ჯანდაცვის სამინისტროსთვის, რომ ამ სფეროში და დავეთახმეთ მთელი ჯანდაცვის კომიტეტი, ოპოზიციაც, უმრავლესობაც, რომ ჯანდაცვის კომიტეტმა მოითხოვა ამის გაზდა და მაშინ გაიზარდა. მაგრამ კიდევ ერთხელ, ფულში არ არის საქმე. ფულში საქმე არის, როგორ ხარჯავთ ამ ფულს. იმიტომ რომ ფსიქიატრიაში მაგალითად სათემო ამბულატორიული სერვისების განვითარების გარეშე ზარდოთ ფული და ეს ისე წავიდეს იმაში, რომ მხოლოდ ჰოსპიტალურ სექტორში გამოვკეტოთ ფსიქიატრიული პაციენტი, ეს იქნება აბსოლუტურად არასწორი მიდგომა. ამიტომ ესეც კონკრეტული მაგალითია იმისა, რომ ფულის გამოყოფასთან ერთად როგორ ხარჯავთ ამ ფულს, რა სერვისს ვანვითარებთ, ეს იქნება ყველაზე საკვანძო. დარბაზიდან იყო კითხვა ერთი. გისმენთ ეს? მოგესალმებით, ესმა გუმბერიძე ვარ. პლატფორმა ახალი შესაძლებლობებისთვის თანადამფუძნებელი. რამდენიმე კითხვა მექნება. პირველ რიგში, მაინც საინტერესოა, თქვენ ძალიან ხშირად ახსენეთ სოციალურ მოდელზე გადასვლა. ეს პრინციპში 2002 წლიდან იყო ამაზე საუბრები სხვადასხვა ფორმით თურმე. დღევანდელი ხელისუფლებაც ამას გვპირდება, რომ ესე იგი დაპირებს ამ სოციალურ მოდელზე გადასვლას. აი, რითი არის ეს დაპირება, ასე ვთქვათ, უფრო განსხვავებული, ანუ რატომ თქვენ უფრო გადაიყვანთ ქვეყანას ამ მოდელზე, ვთქვათ, ვიდრე ახლანდელი ხელისუფლება, თუ როგორ გავიგოთ? მეორე კითხვა რაც არის, ეს ეხება იგივე სოციალურ კომპენსაციებს და ფინანსურ დახმარებას. კერძოდ, მაგალითად, რას ფიქრობთ იმაზე, რომ იგივე სოციალურ მოდელზე რო გადავალთ და თუ გადავალთ, აუცილებლად გამოჩნდება, რომ მაგალითად იგივე საპენსიო ასაკის შეშემოპირებს უფრო მეტი ხარჯი ექნებათ, ვიდრე საპენსიო ასაკის არაშეშიმო პირებს, დამოუკიდებელი ცხოვრების თვალსაზრისით და სხვადასხვა პირობებში. არა აქვს მნიშვნელობა, იქნება სერვისი თუ არ იქნება სერვისი, იმიტომ რომ, ნუ, რა თქმა უნდა, სერვისები და გარემო ერთბაშად ადაპტირებული ვერ ხდება. და როგორ ფიქრობთ, ანუ ერთდროულად აი ამ ადამიანებისთვის, როგორც ასაკობრივი პენსიის, ასევე თქვენ შეშიმო პირის კომპენსაციის შენარჩუნების საკითხზე თქვენი აზრი არის ძალიან საინტერესო. და მესამე, ეს არის ძირითადად უსინათლოებისთვის, მაგრამ არა მხოლოდ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის სახელმძღვანელოებზე წვდომა, ერთ სიტყვით, იმ ადამიანებისთვის, ვინც რაღაც მიზეზების გამო, მხედველობა იქნება, დისლექსია თუ სხვა, ვისაც არ შეუძლია დაბეჭდილი ტექსტის ან თვალით წაკითხვა. ეს არის მარაკეშის საერთაშორისო შეთანხმების რატიფიცირება იმისთვის, რომ აი ამ ადამიანებს ჰქონდეთ წვდომა ლიტერატურაზე, სახელმძღვანელოებზე, და რომ არ უწევდეთ თუნდაც სტუდენტებს ხვეწნა ლექტორებისთვის, რომ საავტორო უფლებების და გამომცემლობების უფლებების ერთგვარი გვერდისავლით, რომ ასე ვთქვათ, მისცენ ეს წიგნები არაოფიციალურად. მადლობა. ესმა ძალიან დიდი მადლობა კითხვებისთვის. სოციალურ მოდელს რაც შეეხება, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, მას ალტერნატივა არ აქვს. ის უნდა განხორციელდეს. თქვენი არჩევანია, თქვენ შეგიძლიათ ქართულ ოცნებას მისცეს ხმა, შეგიძლიათ მისცეთ ევროპულ საქართველოს, შეგიძლიათ მისცეთ ხმა ნებისმიერ სხვა პარტიას, თუ ერთკვირაში უფრო ნაკლებში არჩევნებია. სოციალურ მოდელს ალტერნატივა არ აქვს. ვინც იქნება, ეხლა როგორც უკვე ვთქვი, ძალიან დაგვიანებით, მაგრამ პილოტი გაკეთებულია. მე მქონდა შესაძლებლობა, რომ თამილა ბარკალაიასთან სულ 5 წუთით მესაუბრა ამის თაობაზე, რამდენ ერთი კვირის წინ. აჭარაში პილოტი მორჩა, ის ინერგება, როგორც მან მითხრა, ამ ახალ მექანიზმს აქვს თავისი პრობლემები, გარკვეული საჭიროებები დაინახოს უკეთ. იმედი მაქვს, რომ
ეს ინფორმაცია იქნება საჯარო და ხელმისაწვდომი, რომ ჩვენც ვიცოდეთ უკვე ამ ეტაპზე სოციალურ მოდელი რა პრობლემებს შეიძლება წააწყდეს საჭიროებების დანახვის კუთხით, მაგრამ თქვენ რო ამობთ რატო იდგა ეს თავის დროზე, ერთი რამე გავითვალისწინოთ, მინდა გთხოვოთ. რა თქმა უნდა, ეს არგუმენტი არ არის იმ ადამიანებისათვის, ვისაც საჭიროებები უდგას დღეს. მაგრამ ერთ რამეზე შემთხვდეთ, რომ მიუხედავად იმ უმძიმესი პრობლემებისა, რომელიც დღესაც დგას, ამ 30 წლის განმავლობაში, რაც საქართველოს დამოუკიდებელია, გარკვეული პროგრესი შედგა. გარკვეული პროგრესი შედგა განსაკუთრებით 90-იანი წლების შემდეგ. აქაც გაიჟღერა კრიტიკულმა მოსაზრებებმა წინა კითხვებში და სულ არ მაქვს ილუზია, რომ მე წარმოვადგენდი ხელისუფლებას თავის დროზე, რომელმაც ყველა პრობლემა მოაგვარა. არა. ჩვენ უნდა ვიაზროვნოთ ასე, რომ ვიწყებთ პრობლემის მოგვარებას და არ უნდა გქონდეს მერე უკუსლა ან სტაგნაცია იმ პრობლემების მოგვარებაში, თორე უკლებლო ყველა პროგრამა, რომელიც ახლა ბიუჯეტში დევს, ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩადებული და დაფინანსებული პროგრამებია, რომლებიც არასაკმარისია, არ მოგწონს და რა თქმა უნდა ველოდებოდით, რომ ქართული ოცნების პირობებში ის თუ იმ ტემპით განვითარდებოდა, როგორც თავის დროზე ვარდების რევოლუციის მერე დაიწყო, დღეს სხვა მდგომარეობა გვექნებოდა, ვიდრე ის საკითხები, რომელზედაც საუბრობთ. ამიტომ რატო გავაკეთებთ სოციალურ მოდელს, ამ კითხვას ასე მივცემდი ფორმულებას. ის გასაკეთებელია, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში. ჩემი საუბრიდან მეორე კითხვაზე გადავდივარ, ესმა ზუსტად ამას ვამბობდი. პენსიონერსაც კი თუ მას აქვს სოციალური მოდელის მიხედვით საჭიროება უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ ასაკობრივ პენსიონერს, რომელსაც ეს საჭიროება არ აქვს, მას მიეცემა უფრო მეტი თანხა და უნდა მიეცეს. ეს არის ზუსტად ამაზე ვლაპარაკობ, რომ სოციალურ მოდელს რო დავინახოთ. ეხლა თქვენ გახსოვთ აქ არ მოგწონსო დახმარებაო, მაგრამ არ ეხება შუშმ პირებს, ეხება ზოგადად სოციალურ საარსებო შემწეობას. 2014 წლის დეკემბერში სერგენკოს რეფორმა დაიწყო, როცა მოხდა სოციალური დახმარების სისტემის ცვლილება. და ამ ცვლილების საფუძვლად იდო წარმოდგენა, რომ თუ სახელმწიფო აძლევს ადამიანს პენსიას, ასაკობრივ პენსიას, რომელიც შეესაბამება საარსებო მინიმუმს, მაშინ ესეთი ადამიანი აღარ უნდა იხებდეს საარსებო შემწეობას. ამის გადათვლა დაიწყო 2015 წლის გაზაფხულზე, მაგრამ 2015 იანვარში დევს ლიბერალზე ჩემი წერილი. 15 იანვარში დავწერე მე, რომ ეს საარსებო შემწეობის გარეშე დატოვებს 10,000-ობით პენსიონერს მარტო ხელას, რომელსაც ჭირდება დამატებითი თანხა პენსიის ზემოდან. სამწუხაროდ ჩემი პროგნოზი გამართლდა. შეადარეთ მანამდე საარსებო შემწეობის მიღებთა რიცხვში პენსიონერთა რაოდენობა, შეადარეთ დღეს და ნახავთ ათეულობით ათასის განსხვავებას. ანუ ათეულობით ათასმა პენსიონერმა საარსებო შემწეობა დაკარგა, ანუ სახელმწიფომ თქვა, რომ პენსიას ხო გაძლევ, ეს ხო საქსტატის მიხედვით საარსებო მინიმუმის ტოლფასია. აღარ გინდა მეტი, აღარ უნდა მოქცე. და მარტო ხელა პენსიონერს რო ჭირდება დამატებითი ხარჯი, იმიტომ რომ მას ოჯახის სხვა წევრი არ უვლის, ეს სისტემა ვეღარ დაინახა. ამიტომ ესმა რა კითხვაც არის, ეს ამ კითხვაზე პასუხი გამომდინარეობდა ზუსტად ჩემ იქიდან, რაც წინაზე ვილაპარაკე, უკეთესად დავინახოთ საჭიროებები და ის გახდეს მიზნობრივი. მიზნობრივი ნიშნავს, ვისაც მეტი ჭირდება, მეტად ვეხმარებით. და ბოლოს, სახელმძღვანელოები, რა თქმა უნდა, ეს უდაოდ მნიშვნელოვანი საკითხია. ეს საკითხი დაისვა ასევე ჩვენ საერთო ზუმ შეხვედრაზე, მახსოვს ძალიან კარგად სახელმძღვანელოების საკითხი და რა თქმა უნდა, აქ მე ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტებმა ამას განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციონ და ეს ნახეთ, ეს როგორი საკითხია, რატო ლაპარაკობ მე, რომ მთელი საზოგადოებისათვის გავხადოთ თემის საკითხები აქტუალური. იმიტომ რომ თუ ყველა
ყველას აწუხებს ეს ამბავი და ეუბნება ნებისმიერი უნივერსიტეტის ფაკულტეტს, ხელმძღვანელობას, ლექტორებს, რომ არა მარტო უშუალოდის ადამიანებსაც ასეთი სახელმძღვანელო ჭირდება, არამედ სალექციო კურსის ყველა სტუდენტ, დამსწრე სტუდენტი, რომ თქვენ ვალდებული ხართ, რომ ლიტერატურა ესეთი იყოს, საზოგადოებრივი წნეხი გაცილებით მაღალია და ამიტომ ვილაპარაკე ესმა ამაზე, თორემ ეს რომ აუცილებლად მოსაგვარებელია, რა თქმა უნდა ეს ასეა. მე აი პირადად გეტყვით, რომ მე ხშირად გზავრობისას ციგნებს უსმენ. მიჭირდა თავიდან ამაზე შეჩვევა, მაგრამ ციგნებს მე უსმენ, იმ ციგნებსაც მაინტერესებს, სამეცნიერო ლიტერატურას ინგლისურად უსმენ და რომ მივაჩვიე ყური, გამიხარდა, რადგან ჩავთვალე, რომ თქვათ თუ დადგება მომენტი, როდესაც შეიძლება წაკითხვა ვერ შევძლო, მექნება საშუალება, რომ თქვათ ახალი ინფორმაცია მივიღო ციგნების მეშვეობით, მოსმენით და აბსოლუტურად მესმის ამის დიდი მნიშვნელობა, რატომაც არის ეს მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ ეს სასკოლო განათლების დონეზე სახელმწიფოს მოსაგვარებელია, უმაღლესი განათლების დონეზე უნივერსიტეტების მოსაგვარებელი. დიდი მადლობა. კეთილი, რახან დროში ვარ შეზღუდული, ბოლო კითხვა, როგორც ისი ბატონ ბადრის ჰქონდა კითხვა და ამით შეგვიძლია მე შევაჯამოთ და დავასრულოთ. მოგესალმებით. დიდი მადლობა პრეზენტაციისთვის. Ну, ბევრი შეკითხვები მქონდა, მაგრამ აქ გაიჟღერა ეს ჩემი შეკითხვებიც, რაც მაინტერესებდა. ძალიან კარგია ეს პრეზენტაცია, რომ გამართეთ. ანუ საუბარი არის შეზღუდულ შესაძლებლ მქონე პირებზე. ხო, ჩვენ, ანუ ჩვენ გვინდა თანაბარ გარემოში ყოფნა, თანაბარ გარემოში ცხოვრება. ხო, ანუ აი ეს ტერმინიც რომ მოიხსნას, ძალიან კარგი იქნებოდა. ხო. მე მაინტერესებს თქვენგან ხედვა, აი ეს თემატური შეხვედრები ძალიან გესაუბრეთ მე უკვე. ერთადერთი, აი როცა ბიუჯეტ. ხო, აი როცა მე ბიუჯეტთან დაკავშირებით მინდა გესაუბროთ, როცა ბიუჯეტის განხილვა მიმდინარეობს არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ან ჩვენ თემთან გარეშე, ну, нацилდება ეს ბიუჯეტი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა პრობლემების წინაშე ვდგევართ, რა პრობლემებიც გვაქვს და თქვენთვისაც გავამარტივებთ ამ სამუშაოს, ამ ბიუჯეტის შექმნაში. ხო, ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ხედვაშიც. ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, ეს თემატური საკითხები. ჩვენ უფრო ვიცით ჩვენ თემს რა ჭირდება და თქვენ სახელმწიფოსთვისაც უფრო, მთავრობისთვისაც უფრო ეკონომიური იქნება ეს ყველაფერი. ხო, აღარ გავაგრძელებ. ხო. ძალიან კარგი იქნებოდა და ეფექტური იქნებოდა, ვიდრე ახლა ძალიან მეტი ხარჯია და ჩვენ თემს არ წარადგება არაფერში. და აუცილებლად უნდა გადამზადდეს სოცმუშაკებიც. ხო, ეს აუცილებელია, რომ გაითვალისწინო. ხო, ნახოთ ახლა არჩევნები მოდის, ერთი კვირა დარჩა და
მოვისმენთ პარტიების ხედვას და იმედია რაღაცას გაკეთდება ჩვენთვის. Და გარანტია, ვინც არ უნდა მოვიდეს მთავრობაში, სერიოზული თანამშრომლობა გვინდა აუცილებლად. Ანუ თქვენ უნდა ჩაგვაბაროთ გამოცდა, რომ ჩვენ მივცეთ ხმა პარტიას. Მადლობთ. ხო, ჩვენი არჩეულია ეს პარტიები. ძალიან დიდი მადლობა. სამი კომენტარი. დიდი მადლობა აი ამ კომენტარებისთვის უფრო მეტად. პირველი, ჩვენ დოკუმენტშიც ნახეთ, რომ პირველი პრინციპი, რაც გვიწერი, არის ზუსტად თემთან დიალოგი. ეს პირველი. და ჯანდაცვის სამინისტროშიც თავის დროზე მე პირადად ვატარებდი სხდომებს თემთან. ზოგიერთი თქვენგანი შეიძლება დასწრებია კიდევაც ამ შეხვედრებს, პირადად ვატარებდი და არა მოადგილის ან დეპარტამენტის უფროსის დონეზე. ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ მიმაჩნია, რომ ჩვენი მუშაობის შედეგი პირველ რიგში განისაზღვრება რამდენ სახელმწიფო რამდენად პასუხობს იმ პირთა წრეს, ვისაც ჭირდება სახელმწიფოს თანადგომა. მეორე, ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის სოციალურ მუშაკებზე. მე ჩემს გამოსვლაში ზუსტად ეს ვთქვი, რომ ყველაფერი არ განისაზღვრება მხოლოდ ფულით, მხოლოდ მონეტარული პოლიტიკით, რომ ინსტიტუტებს, განსაკუთრებით სოციალური მუშაკის ინსტიტუტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და მესამე, აი ვიდრე შემოვიდოდით, ბატონ ბადრისთან საუბრობდით იმის თაობაზე, რომ ყველა ახალ ხელისუფლებას თავიდან უნდა აუხსნა რა არის პრიორიტეტი. იმით დემოკრატია გულისხმობს პარტიების მიერ არჩევნების წაგებას და მერე ისევ მოგებას და ხელისუფლებაში დაბრუნებას. ზუსტად იმიტომ, რომ შენარჩუნდეს ინსტიტუციური მეხსიერება. და მინდა გითხრათ, რომ ეხლა ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში, რის შესაძლებლობასაც მე მაღალი ალბათობით ვხედავთ, დამერწმუნეთ, რომ ოპოზიციაში საკმაოდ მრავლადარი ადამიანი, რომელსაც თავის დროზე ჰქონდა ამ სფეროში გამოცდილება და ეხლა თავიდან არ დაჭირდება ყველაფრის თავიდან ახსნა, როგორც ეს დაგჭირდათ ხელისუფლების რამდენიმე ცვლილების დროს. ძალიან დიდი მადლობა. კეთილი, მადლობა დიდი. საინტერესო შეხვედრისთვის. პრინციპში შეგვიძლია ფინალიზება გაუკეთო. მადლობა ევროპულ საქართველოს პირველ რიგში იმისათვის, რომ თანამშრომლობის მსაუბას ავლენს შიშუმ თემთან, მათ შორის ამ მოხსენების სახითაც მადლობა თქვენ, ბატონო ზურაბ. რა თქმა უნდა, ეს ორხრივი ინტერესია, იმიტომ რომ ერთის ხრივ თემს სურს, რომ მათი ხმა საკმარისად ისმოდეს პოლიტიკაში, პოლიტიკურ თვისესრიგში, მეორის ხრივ პარტიებს სურთ, რომ ელექტორატმა მათ შორის ხარი დაუჭიროს და ამ ელექტორატის მათ შორის მნიშვნელოვანი ნაწილი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემი, და ამიტომაც მამა უფრო ეს არის ორხრივი ინტერესი. და მე მგონია, რომ ამის გააზრებას თუ მოახდენენ პოლიტიკურ პარტიები უფრო ნათლად, ეს რა თქმა უნდა კარგი იქნება მათთვისაც პირველ რიგში. ჯანდაცვის საკითხებთან დაკავშირებით საკმაოდ აქტიურად საუბრობთ ხოლმე თქვენ პირადად, თქვენი პოლიტიკური ბეკგრაუნდიდან გამომდინარე ხოლმე, მაგრამ ეს ამბავი იმიტომ მოყვები, რომ ზოგადად პოლიტიკურ პარტიები ამაზე ყოველდღიურად არ ამახვილებენ ხოლმე, და ეს რაღაცა ერთი პრობლემა არის ხოლმე, რაც მაწუხებს ხოლმე. ფინალი, ანუ რა გსურს, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი ყველას, ვინც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ინტერესებს იცავს და თავად თემის წევრებს სურთ, ასე ვთქვათ, იმ სტანდარტების ფარგლებში ცხოვრება, რომელიც ცივილიზებულმა მსოფლიომ მოიფიქრა, შექმნა, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლების დაცვის კონვენცია, რომელზეც ხელი გვაქვს მოწერილი და დღემდე ეს ფაქტიურად ჰაერში გამოკიდებული დოკუმენტია, იმიტომ რომ დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, სტანდარტებისა არ სრულდება. ამ მათ შორის ამ ხელისუფლების ამ ხელისუფლებამ მოაწერა ხელი ამ ხელისუფლების პირობებში, და ალბათ ამ არჩევნების შემდეგ
სურვილი ზუსტად ეს არის, რომ რაღაცა უკეთესობისკენ წავიდეს, მათ შორის იმ შემთხვევაშიც, თუ ხელისუფლება გამოიცვალა და ეს ინსტიტუციური მეხსიერებაც ალბათ მაკუთხით ცხადია მნიშვნელოვანი. ამიტომაც ყველა პოლიტიკური პარტია ჯობს, რომ დარწმუნებული იყოს ამ საკითხების, ასე ვთქვათ, საჭიროებაში. მადლობა ყურადღებისთვის, შეგვიძლია ამით დავასრულოთ.